მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშიტა ესეთი ყოველდღიური პროგნოზები და ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. დღეს თქვენთვის გაიშლება ლენორმანი მოგაწვდით დღის პროგნოზს, ორშაბათის პროგნოზს. ნახოთ აბა როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის. ორშაბათი დღე კვირის პირველი დღეა და ამბობენ, როგორი დღეც იქნება ორშაბათი, ისე გაგრძელდება მთელი კვირაო. აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ ლენორმანი, რა პროგნოზს ინახავს თქვენთვის ორშაბათი დღისთვის. გაიშლება ტარო, მოდით ორ ვარიანტად გავშალოთ. და ჩვენ ვისაუბრებთ, ესე იგი, ყველანაირ თემაზე, რა ახლა ძირითად თემებზე, რაც ძირითადად ადამიანს აინტერესებს. ეს არის პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, ადამიანებთან ურთიერთობა, დამოკიდებულება. და მოდით, აი ის სიტუაცია, ბოლო შეკითხვა იქნება, სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, ან საერთოდ აი ამ კვირაში. შეიძლება ისეთი ინფორმაცია მოვიდეს, რომელიც არამარტო ერთი დღისთვის იქნება, არამარტო დღევანდელი დღისთვის იქნება, არამედ მთელი კვირისთვის. რაღაც აი ისეთი ინფორმაცია იყოს, რომელიც მარტო ერთ დღეს არ მოიცავდეს. ნახოთ აბა. პირველი ვარიანტი. აი, ისე სიმბოლურად დაგანახებთ ორ ვარიანტს. ესე იგი, ორ ვარიანტად გაიშლება დღეს ლენორმანი. დაიმახსოვრეთ რომელიმე, ან ამოირჩიეთ ან ერთი ვარიანტი, ან მეორე, ან პირველი, ან მეორე. ჯერ რა თქმა უნდა გავშლით პირველი ვარიანტისთვის. მოდით მოკლედ ექსპრეს პასუხი, აი ესე ლენორმანისგან პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს? დღევანდელ დღეს როგორ ხედავს მათვის, ვინც პირველი ვარიანტი აერჩია? მოდით ვნახოთ აბა. ზოგადად პროგნოზი, დღის პროგნოზი. როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტის ხალხისთვის? როგორ ხედავს? მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ, როგორი ბედნიერი, როგორი კმაყოფილი და იცით, პოზიტიურად დატვირთული დღე იქნება, პოზიტიურად. აბა ვნახოთ, ცალ-ცალკე აღებული როგორი იქნება პირადი ურთიერთობები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები, ჯანმრთელობა, ადამიანებთან ურთიერთობა და სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღეს. პირველი შეკითხვა, რომელიც ეხება ურთიერთობებს. აბა ვნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნება და თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. შვენიერი, ბედნიერი. აბა ვნახოთ, კიდევ დამატებითი ინფორმაცია ვნახოთ, რას დაამტკიცოს ახლა ეს ბედნიერება. დაამტკიცოს, დაადასტუროს, ასე ვთქვათ. რაღაც ახალ ამბავს იგებთ, ჩემო კარგო. ახალი ამბავი, რომელიც ძალიან გაგახარებთ. ეს ეხება პირად ურთიერთობას. შემდეგ ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. სხვათაშორის ეს ახალი ამბავი იქნება ძალიან მოულოდნელი. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. პირველი ვარიანტისთვის იშლება. შეკითხვა მეორე, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაღაც ახალ ამბავს გაიგებთ. ახალ ინფორმაციას, აი ძალიან კარგი ინფორმაცია, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ თქვენ, ძალიან წაგადგებათ, ძალიან ხარში დაგიდგებათ. აი ეს რაღაცა ინფორმაცია, ძალიან დაგეხმარებათ.
ისიც როგორ როგორ ინფორმაცია რომელსაც ელოდებოდით თქვენ ელოდებოდით და აი როგორც იქნა აი დადგება ის დღე და დადგა აი მოვიდა კიდევაც ორშაბათი დღე რომ აი თქვენ ეს ინფორმაცია აი ეს ამბავი როგორღაც აი უკვე მოვიდა თქვენამდე ხო ხდებით როგორც იქნა ეს შეიძლება იყოს რაღაც თანხების აღება ან რაღაცა მოგება ფინანსური მოგება ყველაფერი კარგი რაც არის დაკავშირებული პოზიტივთან მესამე ჯანმრთელობა ნახოთ აბა თქვენთვის ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს ჯანმრთელობას ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა თქვენი ჯანმრთელობა ახლა ნახეთ რა ხდება აქ არის მართლაც რაღაცა პრობლემა ჯანმრთელობის რომელიც საჭიროებს მიხედვას დიახ აი ითხოვს კიდევ ითხოვს რომელიც საჭიროებს თქვენს ყურადღებას შემოკარგო ჯანმრთელობის პრობლემა აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება თუ თქვათ რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ კიდევ და კიდევ ვიმეორებ ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი რომ ყველაზე რეზონირდება თქვენ თვითონ მიხვდებით ვის სიტუაციასაც მიესადაგება ახლა ეს ინფორმაცია შეიძლება ზოგი ისეთი ჯანმრთელი იყოს რომ აბსურდული იყოს ეს ინფორმაცია მისთვის ხო ესია ხო და ვისაც აქვს რაღაცა პრობლემა ხო აუცილებლად მიხედეთ გურნალობა რა შედეგს გამოიღებს ნახოთ შენიერ შედეგს გამოიღებს მაგრამ კურნალობა არის საჭირო აქ ესეთი ინფორმაცია არ მოვიდა გაფრთხილების სახით ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობის თემა ეხლა ბოლოს ესე იგი სიტუაცია რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელი დღისთვის ნახოთ აბა როგორი იქნება, როგორ წარიმართება ეს დიალოგი იქნება თუ რაც იქნება, საქმე თუ როგორც იქნება, აბა ნახოთ. როგორი იქნება ეს სიტუაცია, როგორ წარიმართება? როგორ წარიმართება? ძალიან კარგად თანხმობაში იქნებით ამ სიტუაციასთან, ძალიან ჰარმონიულად და აბა მოდით კონკრეტულად იქნებ ვიპასუხოს. ეს მე მგონი უფრო პირად ურთიერთობას ეხება. იმიტომ რომ წვილში ჩანს, იცით? აი ნახეთ. აი ეს კარტი ზოგადად დაწვილების კარტია. ორი ადამიანი, ხო? ორი ადამიანის ურთიერთობას ეხება ეს. აგერ ამოხვედით თქვენს, სავარაუდოდ ქალბატონს აინტერესებს ეს პირველი ვარიანტი და ქალბატონი მიყურებს. ძირითადად ქალბატონები და აი პოზიტიური სამი არგანი, რომელიც პოზიტიური არგანია და დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან. აი ეს სიტუაცია. ეს რაც შეეხებოდა პირველ ვარიანტს. მოდით ახლა ნახოთ მეორე ვარიანტი ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის ნახოთ აგა მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა ესეთი ურთიერთობა. თქვენი პარტნიორიდან იგებთ რაღაც ახალ ამბავს, მოდის თქვენკენ მოიჩქარის რაღაც ამბავი, ძალიან ისეთი შორს მჭვრეტი, ძალიან დამაფიქრებელი და ძალიან თქვენი გამომცდელი. თქვენ რომ გამოგცდით, აი ესეთი ინფორმაცია მოდის თქვენი პარტნიორიდან. ეს პარტნიორი თქვენ გაგვირდებათ და გცდით. ეს არის მეორე ვარიანტისთვის პასუხი. პირადი ურთიერთობა. ძალიან აღარ განვავრცობ, თუმცა ითხოვს ინფორმაციის გავრცელებას, მაგრამ ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა და ესეთი მოკლე ფორმატის იქნება, ამიტომ ასე შევჩერდით პირად ურთიერთობაზე. ვისაც სურს უფრო მეტი ინფორმაციის გაგება შემოკარგებო, მეტი ინფორმაცია პერსონალურად
გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. პერსონალურად აროს გაშლის დროს საუბარი, რა თქმა უნდა, 14 წუთი არ გვეყოფა, არ ყოფნის, ვინაიდან შემკითხველი სვავს შეკითხვებს, მეც დამატებით სვავს შეკითხვებს და ძალიან ხშირად საუბარი გრძელდება. აი ეს პროცესი, ეს ვიდეოზარით, აი ეს ჩვენი საუბარი შემკითხველთან გრძელდება 1 საათი. თქვენ წარმოიდგინეთ, ესეთი პერსონალური გაშლები და კონსულტაცია არის ფასიანი. შემდეგი შეკითხვა: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რა ხდება აქ? თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს, მყარად გრძნობთ თავს თქვენ საქმიანობაში, თქვენს ბიზნესში, თავდაჯერებული ხართ. ნახოთ, ორშაბათი დღე კიდევ ნახოთ, ძალიან კარგად. მეგობრულად ხართ, მოკლედ, აი მთლიანად შესწავლილი გაქვთ თქვენი საქმე და იცით, კარგად მართავთ თქვენ საქმეს. ეხლა ყველაზე არ რეზონირდება, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია, მაგრამ ვიზედაც რეზონირდება, ვისაც უფრო მიესადაგება ეს ინფორმაცია, მისია. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. ძალიან დიდი განსხვავება პერსონალურსა და საჯარო გაშლას შორის. პერსონალურად ერთი პერსონისთვის იშლება ტარო, ხოლო საჯარო იშლება ბევრი ადამიანისთვის, ვინც შეიძლება ნახოს ახლა ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველი ორშაბათი დღისთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ეს იქნება ერთი წლის მერე, თუ როცა ნახავს, სანამ ჩვენი არხი იარსებებს. მე ორშაბათი დღეზე ბევრი ვიდეო მაქვს ჩაწერილი. ანუ როგორ არის, იცით, ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. მაგალითად, მნახველი რომ ნახავს, რომ ჩაწერს ორშაბათი დღის პროგნოზი ტაროზე, შეიძლება ეს ვიდეო ამოვარდეს, შეიძლება სხვა ორშაბათ დღეზე ვიდეო ამოვიდეს, ხო გესმით? გააჩნია იმ პიროვნებისთვის, რომელს ჩათვლის აი ეს პროგრამა, ტაროს პროგრამა თუ სამყარო, რომელ ვიდეოს ჩათვლის, რომ აი ნახველმა ნახოს, ხო გესმით? აი ესეთი ის არის, ლატარის პრინციპით მუშაობს YouTube-იც და პლუს ტაროც. შემდეგი შეკითხვა, ესე იგი, პირად ურთიერთობაზე თქვი შევეკითხეთ, კარიერაზე შევეკითხეთ. ჯანმრთელობა ორშაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის იშლება ჯანმრთელობა. ძალიან კარგი, ჩვენიერი, აბა ნახოთ, დაადასტუროს კიდე სხვა არკანმაც ეს კარგი ბედნიერი. აი ნახეთ, ჩვენიერი, ძალიან კარგი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. თუ დაუშვათ ახლა თქვენ რაღაცა, გაწუხებთ, ჩვენივრად კარგად გამოჯანმრთელდებით და მშვიდობიანად და ისევ შრომისუნარიან იქნებით ძალიან მალე. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ. ადამიანებთან კარგი ურთიერთობა არის გარკვეულწილად ჩვენი წარმატების გარანტიაც. ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, ადამიანებთან კარგი ურთიერთობა, დიპლომატიური მიდგომა, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარულის გამოვლენა. ჩვენ რომ გამოვავლენთ მეტ სიყვარულს ადამიანების მიმართ, ხო იგივე დავიბრუნდება მათი მხრიდანაც, ხო გესმით? იგივე დაბრუნდება. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. რა ენერგიებსაც ვაგზავნით სამყაროში, ის ენერგიები გვიბრუნდება. მოდით აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან ურთიერთობა. რატომ გიჭირთ თქვენ ადამიანებთან ურთიერთობა? ენერგიას გართმევთ ადამიანებთან ურთიერთობა, ჩემო კარგო. იცით რა არის, მოდით მოახდინეთ დაბალანსება. ალბათ პრობლემა არის ისევ თქვენში, ვინაიდან აი ესე გიძნელდებათ ადამიანებთან ურთიერთობა, იცით? გამოიმუშავეთ მეტი პოზიტივი და ყველაფერი ძალიან ადვილად მოგვარდება. გამოიმუშავეთ პოზიტივი, მეტი სიყვარული დაივსეთ, ხო გესმით? რა შეეხება თქვენს კარიერას და ბიზნესს, თქვენი კარიერა და ბიზნესი, რო იყვნენ ერთი თქვენი საკუთარია.
თქვენ რომ გუნდურად გემუშავათ, ესეთი წარმატებული არ იქნებოდით. Და აი თქვენ გიჭირთ ადამიანებთან ურთიერთობა შემოკარგო და ამიტომ აი ეს გამოასწორეთ. ეს გამოასწორეთ. Და ბოლოს, დღევანდელი დღისთვის თქვენ რასაც გეგმავთ, სიტუაცია, დიალოგი, ურთიერთობა თუ რაც არის, რასაც გეგმავთ დღევანდელი დღისთვის, იქ საბუთის აღება გინდა თუ აი რაც გინდათ, ხო ნახოთ, როგორ ხედავს დღევანდელი დღე. აი სიტუაციას, იმ რაღაცა ჩაფიქრებულ რაღაცა გეგმებს, გეგმას, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელი დღისთვის. ნახოთ აბა, როგორ ხედავს. როგორ ხედავს. თქვენ მარტო იბრძვით, მარტო. ნახოთ. აა, ეს დაკავშირებულია თქვენს პარტნიორთან. თქვენს პარტნიორთან ძალიან საინტერესოა, ნახეთ. აი აი ნახეთ, თქვენს პარტნიორთან თქვენი ურთიერთობა ძალიან ბედნიერი იქნება დღევანდელ დღე, ძალიან ჰარმონიული, ძალიან კარგი. შვენივრად, კარგად, მშვიდობიანად შედგება დიალოგია თუ რაც არის დღევანდელ დღეს თქვენი ურთიერთობა პარტნიორთან. ღმერთ მაქნას, შემოგარგო, რომ ყველაფერი კარგად იყოს თქვენ ცხოვრებაში, როგორც პირველი ვარიანტისთვის, ასევე მეორე ვარიანტისთვის. ასე რომ შემოგარგებო, მოგეწოდათ ინფორმაცია, პროგნოზი, ორშაბათი დღის პროგნოზი, ორ ვარიანტად, პირველი ვარიანტისთვის ცალკე და მეორე ვარიანტისთვის ცალკე. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტარო სამყაროს წარმატებისთვის. გამოხატეთ მადლიერება ქვემოთ, მოწონების ხილახზე დაწკაპებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 და მირეკეთ დამიმესიჯეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, სადაც გაწყობთ, სადაც გაწყობთ. დავთქვათ დრო, საათი და ვიდეო ზარით მოხდება ჩვენი შეხვედრა. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას აი იმ შეკითხვებზე. კონკრეტულ ინფორმაციას. შეიძლება შემოგარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. ბედნიერი ორშაბათი დღე ქონოდეთ. წარმატების და ბედნიერების მომტანი. მომავალ შეხვედრაში.